ლამაზების ქვეყანა. Იყო და არა იყო რა. ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. Იყო ინდოთ ხელმწიფე შადათი. Კაცი ამაყი, გულზვიადი და პატივ დიდების მოყვარული. ქვეყნად რა უნდა ყოფილიყო ისეთი, რომ იმას არ მოენდომებინა და ხელთ არ ეგდო. Თუ სადმე ლამაზი ქალი აღმოჩნდებოდა, უსათუოდ მის ჰარამხანაში უნდა მიეყვანათ. საუკეთესო ცხენს დაიგულებდა და მანამ არ მოისვენებდა, სანამ არ დაისაკუთრებდა. იმის ხმალ აბჯარსა და ჯაჭვ მუზარადს ხომ უღაიტყვით. ქვეყნად ბადალი არ მოინახვებოდა. სასახლეც თავისი გუნებისა ააშენა. ბროლ მარმარილოსი. შიგნით გარე ცულ ძვირფასი თვლებითა და ოქრო ვერცხლით მოჭედილი და თანაც ისეთი ლამაზი, რომ ნახველებს თვალი ზედ რჩებოდათ. სასახლის შესაფერი არც დგამ ავეჯი აკლდა. ერთი სიტყვით რომ იტყვიან, სიმდიდრეში ყველამდე ჩაფლული იყო, მაგრამ გული მაინც არ უძღებოდა და სულ ზედმეც და ზედმეც ითხოვდა. თანდათან ისე გაიტაცა განდიდებისა და მოხვეჭის სურვილმა, რომ ბოლოს თავის ეზო კარმიდამოში სამოთხის გაშენება და შიგ ციური ანგელოზების დასახლება განიზრახა. თქმა და თქმა ერთი იყო. გააშენა სამოთხე. შეამკო ყველაფრით. დაიბარა ნაზი ვეზირები და უბრძანა. წარი დაიარეთ მთელი ზღვა და ხმელი და სადაც კი ანგელოზი ნახოთ, ყველა აქ მომგვარეთ. იმ დროს ანგელოზები დედამიწაზე ჩამოდიოდნენ და მათი პოვნა ძნელი არ იყო. წავიდნენ ნაზი ვეზირები, შეიპყრეს ყველა ანგელოზი და დატყვევებულები ინდოეთის შორეულ გზას გაუყენეს. იმ ადგილზე რომ მივიდნენ, სადაც ახლა საქართველოა, ინდოეთიდან ამბავი მოვიდათ. მეფე შადაც ზედმეტი თავგასულობისა და კადენირებისთვის ხმეთი განურისხდა და სასტიკად დასაჯა. შხამიანი ქველები მიუსია, დააკვენინა და წამებით მოაკვლევინაო. ტყვე ანგელოზებმა ეს ამბავი როგორ გაიგეს, დიდად გაიხარეს. შადათის ნაზირვეზირებს აღარ დამორჩილდნენ და ინდოეთში აღარ გახვდნენ, მაგრამ აღარ ცაში დაბრუნდნენ. ისე მოეწონათ ნათელი მზიანი, ყოველ მხრივ შემკული ლამაზი ადგილი, რომ თავიან ძველ ადგილსამყოფელზე ხელი აიღეს და საბოლოოდ იქ დარჩენა გადაწყვიტეს. ასე დასახლდნენ საქართველოს მიწა წყალზე ციური ანგელოზები. დღევანდელი ქართველი ასულები, ასე რომ ხიბლავს ყველას მათი თვალწარბის შუქი, ტანკენარობა და სილამაზე იმ ანგელოსთა შთამომავლები არიან. და ჩვენს ქვეყანასაც საქართველოს სწორედ იმ დღიდან დაერქვა, რადგან ინდურ ენაზე ქართული ლამაზს ნიშნავს. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ქვილი აქა.